გიშმენქე თელა? დირექტორ გიოს სიმღერის ოთახში ელოდებიან. რა თქმა უნდა, ახლა კომში კომარას მოვისმენთ. ვნახოთ, როგორი მომზადებულები არიან ბავშვები. გამარჯობათ გოგოებო. გამარჯობა დირექტორ გიო. ოჰო, როგორ ხედავ სასიმღეროდ მზად ხართ. კომში კომარა. იცით, ამ სიმღერას ჩემი მეგობარი ქეთი დეკანოსიშვილი მღეროდა, თქვენ ხელა რო იყო ანსაბ მზიურში. აბათ თქვენ იცით, დირექტორი გია არ უნდა შეარცხინოთ. აბა, ყურადღებით გიყურებთ. ოჩაღ ბავშვებო, თქვენი თქმა ყოფილია ბასტებუბის დირექტორი გიო და არა მარტო მე. ქეთევან, რომელი პედაგოგი მუშაობს ამ ბავშვებთან? ეკა ჩიქოვანი. გაგიმებული მზე პირად საქმეში.